Amkhanakevi etkvam qavlariyena me merato kamusta imgan tsadats tseni bzolven metsikina bzona armento da kedo tsasulo armento da mara kebara ambavi romelit sakhlidan shvilis daukitkhavat tsaslaze gadis abkhazetis siskhliani kronikebis ert-erti tavpurtselia istoria romelit 27 tselis bagdatel gmirs ukavshirteba გმირს, რომელმაც მშობლების სურვილზე მაღლა სამშობლოს სიყვარული დააყენა და ასე გახდა ომის თავდადებული მონაწილე. მოკენული ამედი იყო ჩემ მეუღლევად იყო და მერე უეთხრა გონია მიდის იგი გევადი მერე მივაძახე არ წახვიდო ბაკუნო თუ არა რომე მოგივიდა სიცოდა არ წამოგიღებ. 27 წლის შემდეგაც ომის ქარცეცხლით შექმნილი ისტორიები დედისთვის ცხადი მოგონებაა. იხსენებს სიტყვა ძუნწიშვილისგან მოტანილ ამბებს. ამბებს, რომელიც ყვებიან შენარჩუნებულ ჰუმანურობაზე, ძმათა მკვლელი ომის პირობებშიც კი. დედა შველო მეუთხარი იძახიან, რომ საშოვრად არიან, წაართვან ხალს გამოძალონ, რაც სადაც მიზე მიდია. სიტყვების გახსენება აღარ. Деда, მე გამოგიტანე საშო. Рамденио чебодо მე ოკაცებრემ გაგრედან როგორ მოსვიდე და მოხუცები რო ყარანო შევწურალე მასში შევარდებოდი საწყობში და მიუტანდიო პური იყო თუ რამე იყო დაურეგებდი წყალს მივცემდიყა სულ მლოცავდნენ დედო რაც იგენი ჩვენ გლოცავდა და ჩემ გაზზე სოცავდა ის მოგყვაროს ჩემ ოჯახს ღმერთმა გმირული შემართების მიუხედავად ომის სისხლიანმა ტყვიამ 27 წლის ჯარისკაც ცუდად მოსწრო და ორჯერ მძიმედ დაიჭრა. ეს მერე ისტერიკები და მე მართ როდე იწრა მერე კითხულობდი მე ტელეფონზე ვიყავი დაკედებული ერთი კვირა ვეძიე და არ გამიმხელენ თურმე დაჭრელია მე რა ვიცი ვერა უთქვიათ ბიჭებს რომ ბიჭო ვეღარ ვაჩერებთ უნდა წავსულიყავი მეც რომ მომეძებნა სად არი მე როი მასკანეთ მერე და ბიჭები მისულარიან და წამოუყვანიათ ნასელკეთ მოუყვანიათ იმაში ტელეფონის სადგურში და მიელაპარაკა ექედა ნუ გაშენია და ოხო გასმის რო ჩემი ხმაო მე კარგად ხვარ დაუბრუნდები ბიჭო მისწელა და ცუდად ვარ ჩამოდი თუ არა არ ვიცი გონია თავს მე ვიკლამ ნუ გაშენია შენ ნუგაშენია მეთხა დედა მე ყველაფერს მოული ეკეთ ევიდა ჩამევიდა მე ერთი გზობა ეს დაჭრელი რო იყო ჩამევიდა და რო შემევიდა სახლში გაჭლობს რა რა იყო დედა შენ გეცინა და მე დედა დაჭრელი ვიყავი და აღარ გაგიმხელა შენ მორჩერ დანაჭრელი არის და ჩამოდიოდა რაღაც რაღაცებს იხსენებდა ამბობდა მაგრამ ძალიან ის შეყვარაგი როგორც არ იყო და გასწრელი ის და მქონდა კარგი ურთიერთობა კარგი მეგობრობა ბიჭებთან და იგი ერთ-ერთი აღსურათის წებს აფშნია აზერია ტანკს და როდესაც ზოგი გაიქცა აფხაზები, ზოგი და ჩამოსული დაქირავებული იყვნენ ჩეჩნები და ტანკი მიატოვენ ჩავარდნილი. და ბესო წავიდა და ისევლე რუსის ჯარის წარმომადგენელი წამოიყვანა ტანკით. მამას ბიჭები იხსენებენ ახლაც. დოუბენ ბუქსირი და მე ტელევიზორშიდან ჩანს, რომ ამ ტანკით ბრძოლობდნენ მე თვითონ ესენი. ან და ეწერა აფსნია, ზედა ბარევორჯერ გადავრჩითო ამ სიტუაციასო და ბომბასო გენიდან ამ დაკრებული ყველაზე უნა აფხაზების ტანკი და ჯარისკაცის ძმა იმ საბედისწერო შემთხვევას იხსენებს, რამაც მათი ოჯახი დაღუპული გმირის მშობლებად აქცია. შვიდმა კაცმა გურამაჯანიაშვილის შემითი მეთაურობით ალყასავეთ ყოფილა ცოტა მებრძოლები აქეთი კიდე ერთი შვიდი გასროლა მოვახდინეო გურამა იხსენებს მერე შვიდი გასროლა მოვახდინე მე და ბოლოსოდ ევიტოვე ერთი ის აბოინი იგი პისტოლეტით რომ ვიცობა მე თქვენ ვერ ჩავواردებოდი თავი უნდა მომეკლა ხო
ვორის სნაიპერი ისდაო, ისინი ჩავწყვიტეთო და ეს ჩვენი ისინი დარჩენილი ბიჭებიც უნდა მოყოლოდნენ ამას, მაგრამ ვიღაცამ პანიკა შეაგდო უკან, რომ ისინიო ჩაცხრილენო. შარდავა მასნა, ჩვენ ხმას არევინი არ გაგცემს, ჩვენ ჩავბარდეთ ტყვეთ და გუდაუთაში იყო მაშინ არძიმა, იქ შეიძლებოდა ჩაყვანა ამგენის, ჩაეყვანათ. შებრუნდნენ ეს ბიჭები ისე მინისტრ საბჭოში და ქებოხთა მერე ის რაც მოსახდენი იყო. წლების განმავლობაში ოჯახს დაღუპული გმირის საფლავიც არ ჰქონდა. ბესიკ სოფრომაძე აფხაზეთიდან გადმოსვენებულ 25 ჯარისკაცს შორის ერთ-ერთია, ვისი იდენტიფიცირებაც მოხერხდა და 17 ოქტომბერს დიღომში ძმათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალეს. ისეთი მადლობელი ვარ თავრობისთვის, იმ ხალხის, ვინაც იბრძოლა ჩემი შვილების გამოსასვენებლად და რაიმე, რომ მეტი აღარ შევიძლება. ნამდვილად ამაყი ვარ ჩვენ, ის იგი, რომ დაიღუპა ერთი ამარა, ისიც რო არ ჰქონდა საფლავიც, ეს იყო საშინელება და სული მას ჯავრობდა, რომ ვაი თუ გლებმა შემიჭამა, ვაი თუ ასე იმასთან და ან საცხა გადამიგდეს და იმ ხელაზე გახარებული ეს კალ მე ამას თუ ცოცხალი შევიყვანდი და ჩამევიყვანდი არ მექონა და დიდი ამაყი, სიამაყე გვაქვს, დიდი სიხარული გვაქვს, ამას თუ სიხარული ქვია, თურმე ქვიებია სიხარული ამას, რომ ბედნიერება არ ბავშვი შვილი აგერყავს უკვე გადმოსვენებული. იქ მოვლილი სასაფლაო ნახა, მე ასე რას მოვლიდი იმას, რასაც ეგენი უვლიენ ახლავ და იმდენად დაწყნარდა ეკალი, დამშვიდებული წამოვიდა იქიდან. გამიახლდა ყველაფერი ოჯახს მთლიანად, მაგრამ საღდავი მაინც ვიცი ეგერ, დავწყნარდით. დავწყნარ დედამისის დაწყნარდა, რომ მაინც მიცვალებულთან მივარ და არდუომას კვერს გადავაგორე. შვილმკვდარი 87 წლის დედის ტკივილს უცნაური სიჯიუტე ახლავს. შვილის საფლავის არსებობა დარწმუნებს უბუქებს. თუმცა იქ, სადღაც გულის სიღრმეში, სასწაულებრივად ჯერა, რომ მონატრებულ შვილს ოდესღაც ცოცხალ შეხვდება. იმედი მქონდა რომ ელია, რომ დამიბრუნდებოდა ეს, დამიბრუნდებოდა. დღესაც არ მჯერავს, ასე მგონია, მოტყოვდა თავრობა და ასე მგონია, ის სადღაც არის. დედას შვილი არასდროს არ ემასხნის, რომ ტრაც წარმოიდგენას. წლებთან ერთად ომის ჭრილობებით მიყენებულ ტკივილს მხოლოდ ფერი ეცვალა. აქ ბაღდათელი აფხაზეთის გმირის ისტორიას თაობებს მოუყვებიან.